We should put this bug with the Само виждалка, те сте една аузис. Това са хваса боли аузи. А риба го сте. Ето те да боли долни ти дам. Не лафат ли да ви това? Това е тук на ерочена, ми заболи ари фас. Не трябва да хвали ори метър, ори гост, ори свалеба доба. Не си са усили вели ари. Сами ви, ето това да боли. Фас не ти дам. Но на ерочена не боли ми това да бъде на ерочена. Те ще ми това да на хрипс. Нихте би това на ерочена, ето на ерочена. Инкубатори, за когато робис. Не ще са бами са, те са ли скинели, ари са мари си. Е, сега норма. Норма е бина вицоди. Сами пари. Аги да би то, аги. Това ми да рулят, там на брат. Ча оди от еха. Той му отбак. Са ти трябва слуха да моли, а узде. Ак ми динар е обсега, то да боле. Са трябва си стане бисмо те сега ба. Ами там са сгави улит мале. Не се хорсили да байки да ми мавали арис. Ще дивар сапли трасиоши. Сапли трасиоши, айки да нарис манували. Скимери да, гана цели ба натворебзи, ай натворебз лаки да бит, ай ще мавали, ето да боле. Кофе го имаше. Тели джеро би да узи, аз се боле арис, маграм, ама се обаше. Сапли трасио лак чатули. Ако и да бит, ха? Ако си лебра, си шури насоси, руи го свали ба дома, па е улад. Па е улежим ще. Винц аз ако ми скоршим, но е от предсвещане, ама с коя правило режим и вакър да битва. Режим е ви свалил, това ли вадо вас? Ахо се леп чуем. Ама се обръщи. Айро цяло, температура. Е, сари сега цяло да боли, диагонал за това ли вадо вас. Хаджи за ми хедуит, ами то човек чердема правило режим. Ай, правило режим, яри сега игри цяло да боли, си има снищам срок. Но са дай кете бак лапане, ами то да би ще са ба мислят. Хар са тана асорим, сега цяло да боли, си шиоли на соси. Ele tudo bolí boje pazde, klapany čakete šent chovaše, boje pazde. Vora mohte, ele tudo bolí zastoj, forma dátí, ale skvělý blok. Sám pak běží zemut, tady sami sám přetrasují a uzis. Jestli sám usil velí a pak už debitko, ele tudo bolí. Moc to bylo, ale kdo nám bojí, kdo bude sám usil velí, ele tudo bolí. Diferenciálové, diferenciálové, jestli sám jsou uzu, já ještě nebolí, ale automatově, diferenciálové by sám. Се денис кажа он изгледа, това само си добиле са претраци уши да, еге цуде боли, това би свале бато бъзде, критику, свале бато бъзде, какво и ти шанс. Ганате бъзде, цалки автомати, насос за пирене, цалки автомати, тази мерзе аванили, да с термостати, еге цуде боли, термостати, термостати, митите бъзде, температура, езо га, мимавали, аузде, ромели, сгути шанс, насос, да, вики таз, това аз. Еси само си добиле, а... Ами тоа ше саба мисла чујем прецивши глаза си, а мисла што е база таймер, ја овко таймер сам сами режими се ерто таму, е сами се зуле прути чартва, ноле ја разгамо тоа, а автоматиори чартва, автоматиор чартва за овој овкот и бекуне ба, а ванели се гето да були, а автоматиор цикл за ерто таму, нормал, одхи, одхи хути сати, ами тоа ше саба мисли, са претрацију на господи Шерчеули, пи, да ја гето да були, пјутре, да ја гето да були, насусти, ше саба мисли, моцулови знам, мисли други. Аузис му цело бизнам и хедет, ай лакър да бъде, това е пасунке взе, рато бак сега цуде боле. Чета пасунке взе, тана баре, ми цуде бац колес. И ми тъмаро бага с гаранти леба за хедат хо, ай мумавали мили, ес арис мумавали мили. Ес арис насуси да мумавали мили. Модис, еге цуде бъл бое пазе. Аха аметар за чуем ватаре, цкрзгат хеле базе, сега цвета оли ветели, да кетели бак. Винтели да кетели бак, да ватаре, тмон соли, тано цкрз, хорцеле бак, цкрзгат хеле ба. Амодисак, ай ай цертим да нубе и хопа, тана брат. Ай, кога ќе бидеш танабрат, како па некаде бисец, а овде е ти земот, е ти земот. Магра, мака, замшен хуваше. Ај е сари, сега тоа добро. Централни парсонка, ис. Марцхена, ес марџуна. Магра, замшен хуваше. Ако тоа не е бос, некаде бис како па танабрат. Ај е тоа добро. Сам капе, е ти ја, ками тоа хорци улеба претсвеше. Зуста, тимше, ами а се ситуација ше да, ај ми знам и хедуј. Тами ше саба мисе, танабаре, ми тоа деба, сами ја парсонка за. Ик се саба мисе, нахет хуваше, беги, растиш фас танабаре, ми тоа деба. Ես արես մոնսվոլիշեն տխովաշի, առավիտա շետ խոշկի դեղ ագրդը բխովմ է, ումետա շետ խովաշի սարայլ ջեմի նախիարով էգը ծոտը բուլ է, բու է բազեց, վինտելի արես նախիարով գաղե բուլի խոլ։ Հաս դա ուշուբելի է խողդը, ես վինտելի ուծ ավարս, մի գուրով ամազում է վիտխոտի դա, տավուկ է թե ասմոցետի են գարատիր է բուլոտ, ես դմտքից է բուլոտ արջև դեպա, ես նիյանսնիշնաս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 
ეს ის აქსიომა აულა მიდიოდეს პირდაპირი გაცვლა, ტემპერატურის გაცვლა, შესაბამისი ნასოსი ხარჯი საცირკულაციო ის უკვე საქვამი მომავალი და იმის შერჩევა შესაბამისი საფილტრაციო ნასოსი ის უკვე აუზიდან მომავალი. ეს ის აქსიომაა. ერთად ერთი რაც უნდა იყოს ღია, ეს უკვე სისტემურ პროცესსა ჩავთავთ უკვე და ეს არის ეს კი ერთწოდებული სკიმერი და მომავალი ვაკვირდებით ხო აი იქიდან. აი ეს მილი, ეს მოდის უკვე სკიმერი და აი სკიმერი და მომავალი მილი უკვე როცა იქნება ეს ტრენად უნდა იყოს ღია, აი მაშინ ამ შემთხვევაში უნდა იყოს 1/4-ით დააკეტილი ეგეთწოდებული ტრაპიდან არ უნდა იყოს, ტრაპიდან ყოველს უნდა იყოს პასი ორი აღება წყლის, მაგრამ ეგეთწოდებულ ქვემოთავს კერძეს, ქვემოთა ნაწილში ის გასწორებული ეგეთწოდებული გაჩერება წყლის ნაკადის არ უნდა იყოს. ეს ის აქსიომაა. Ну ექსპოზიციური მეტილა საოცრებელია და ეს აქსიომა უნდა იყოს ამბეთებისთვის. გამას ჩვენთვისში კამ გამოვალს და საკანალიზაციოზე საოცრებელი არის და ეს ვინტილი ყოველს დაკეტილი უნდა იყოს, იმიტომ რომ ექსპოზიცია ეგეთწოდებული ექსპოზიციური ვინტილი კი ბატონო, კაი მოგონებაა, მაგრამ ხანდახან არის მეცუში გამოდის ხოლმე წყობრიდან და ვერ ხედავთ თქვენ ამასობაში კანალიზაციას არის, კანალიზაციაში გამოვალი, ეს არის გარეცხვის სისტემურად დაერთებული მილი. ამიტომ ეს ვინტილი უნდა იყოს ყოველთვის დაკეტილი. რა თქმა უნდა, გარეცხვის შემთხვევაში უნდა გააღოთ, ეს ის აქსიომაა. წნევას ვაკვირდებით, ხო? აი ეს არის წნევა, რაც არის, რაც ნიშნავს შესაბამისობაში როცა არის ნასოსი, საფილტრაციო, ანუ აუზის მოცულობა, შესაბამისი ნასოსი, აუცილებლად შესაბამისი მოცულობითი ფილტრაცია უნდა ხდებოდეს კიდევ ჯერ 4-5 საათის ციკლით და წნევა ეს სექტორები პრინციპში თქვენათ არაა გამოყოფილი ჯერ ფერის ამიხედით და იდეალურად ითვლება აი ეს შუალედი ზუსტად 1-დან მიმავალი. როცა არის სისტემა პრინციპში და მიმავალი იქაც ნახეთ ხო წყლის ნაკადზე. ერთი გვაქვს ატმოსფერო, ერთი ბარი, ეს ნიშნავს იმას, რომ ჯანსაღად დასულოთ მუშაობს ეგეთწოდებული ფილტრი, ფილტრაციას გადის ჯანსაღად, ეს გვიყენია, აკვირდებით ხო? ეგეთწოდებული მდგომარეობა ანუ ფილტრაცია, ფილტარი. ფილტრაციას ანუ აღება ნასოსიდან, გამოსვლა, ფილტრიდან გატარება და მიწოდება ფარსონკებზე. ნასოსის შესაბამისად მუშაობს, აღიქვავს ტემპერატურა. ეხლა მე მიყენია ძალაუნებლად მოხდეს ეგეთწოდებული პასიური გატარება, იმიტომ რომ დღეს პირველად ჩავდეთ უკვე სისტემა და უნდა გავიდეს ციკლზე, მერე უკვე გადავა ის ტემპერატურის მაჩვენებელი 25-ზე, ანუ გაითიშება 25-ზე ჩაირთობა უფასოდ, 25-ზე გაითიშება. 25-ზე, 25 ტემპერატურაზე ჩამოსვლის შემთხვევაში ჩაირთობა, 25-ზე გაითიშება. ეს ის მოთხოვნილებაა შესაბამისად. თქვენ შეგიძლიათ დაწიოთ, დაწიოთ ტემპერატურა მაქსიმალურად რაც აღწევს დაშვებული, ბავშვებისთვის ეს არის 27-28 გრადუსი. ეს ის აქსიომაა. ასეთი არის სამიდოროა, მეგობრებო. ასე უნდა გამოიყურებოდეს ჯანსაღი, მოწესრიგებული, რა ვიცი მე თუ შემეკითხებით, ყველანაირად ტრაპი ყველაფერი გაფორმისინებული გვაქვს. კიდევ ჯდაა ეჭი გამოვალ აუცილებლად კანალიზაციაზე, ტრაპიდან მომოვალი. ხედავთ ხო, აი ტრაპიდან მომოვალი ის არის, აი ეგრეთ წოდებული ფსკერიდან მომოვალი. იქიდან მომოვალი უნდა იყოს ნასოსი იღებს იქიდან, მაგრამ მე შესაბამისად დამცველი გვაქვს ამ შემთხვევაში დაკეტილი, იმიტომ რომ დასნა რა შეიძლება, ეს არის იმ შემთხვევაში დაღენებული, როცა შეიძლება აუზის დაცლა. გაწმინდა, დაცლა და ასე შემდეგ. დაწმინდა პატიოს არის, მეგობრებო. ასეთი სახით ლაბორატორიო ჩვენ ასე თქო პრინციპში ასე ვიტყოდი მე ეს გამოცდები არაა ესა უკვე აქსიომები რაც ნიშნავს იმას რომ აი ეს წვლილი ნალაპარაკები არაა გვახსოვთ ხო ეს მომენტი ჩვენ რაც შეგვიძლია ჩვენ ჯანსაღად 100%-იანი გარანტირებული ხარისხით აი მივანიჭოთ ამას ეს ჩვენ სტატუსი და ეს იქნება უკვე ასე თქო პრინციპში ამავალი ამისი და გარანტირებული ის გასავალს და მე ვარ და გარანტირებული ინსტიტუტში მიმართულება რო აღიყოფებით ჩვენ ეს არის ჩვენი ობიექტი და ჩვენ ხოლმე ასე და ასე ვასრულებთ. ნუ რას უკაცრავად იხილეთ ეს ალბათ ჩვენი სახეა. არავის არ ვემალებით. მომგონ შეხვედრამდე. არსებული აუზი უკვე გაშვებულია, ეს ჩვენი რეფილები მოწონს ხოთაშურის. აი ესეთი ფილები იქნება პრინციპში მობირკეთებული. ანუ გერმეტიკით რა თქმა უნდა აუცილებელია რომ სპირობლის შეპარება არ მოხდეს და უკვე აქ იზოლირებით. ანუ ჩვენი რა გამზადებული არის უკვე ზედაპირი მობირკეთება. აუზის გაშვება უკვე 1.5-3 პერსონკა აქტიურად მუშაობს. ციკლშია. კიბე დაფიქსირებულია ჩვენი არის. აი ესეთი კიბე უკვე უხდება ამას აი ეს არის აი ეს დეტალიზაცია. ანუ კეთება უკვე მოპირკეთებაზე უშუალოდ და გადმოსვლა უფრო მოწეს ყოველთვის ღრმა გადმოსვლა როცა აქ ამ ადამიანს მოსტები ექნება ღრმა მაძილიდან უკვე ჩასვლა თავისუფალი. ეს ის აი აქტიურ ფაზაში ვაკვირდებით ხო? აუცილებელი ზონალური განაწილების შემთხვევაში ამას ქვია ზონალური განაწილების შემთხვევაში იქიდან მომავალი დარტყმებით აი ამას ქვია აქტიური განაწილება ნაკადის აქ არის უკვე ახმარი ეგრეთ წოდებული შოკლორი რომ მოხდეს აი ეგრეთ წოდებული ამ მასების
თალიქვა და შემდეგ უკვე ფილტრაცია მისი მოხდეს და აქტიური ქლორი 5 კომპონენტიანი ტაბლეტი უყურებთ ხო? არის ძალიან აქტიური. 3 უთვის ციკლში უკვე გავა მუშა რეჟიმზე აუზი. შემდეგ დაპილასოსება, ვაგდებით ხო? ფლოკულატორი თავის საქმეს აკეთებს, ნახმარია უკვე ფლოკულატორი, რომელიც კრავს ჭურჭხს, ჩადის ცდება ფსკერზე. მოხდება მისი დაპილასოსება და გახსნა სეზონი ეს. თანმიმდევრობა იხილავთ კიდე. აი ძალიან მოხდება მომწოს ხოლმე სპეციალურის მისი შუ არის ხოლმე გასხოვებული. აი ფილები მოპირკეთება როცა არის გასწორებული 0-ში, ანუ ცოტა მოწეული. Ну, ყველა თავისი გემოვნება აქვს, მაგრამ თუ შემოგიწყებთ რომ მიღებულია ცოტა წამოწეული წყლის არიდების საშუალებას გვაქვს შვენიერი მოგონება. შვენიერი ხედებით, შვენიერი სილამაზე. ერთ-ერთი ცოტა ჩართულობა არ ვიცოს ხელს, მაგრამ იგი საფერი მეგობრებო, ყველაფერი წინ გვაქვს. მერტი ჩვენსკენ გასულია აუზი ასე თქვა ჩაბარების და დამკვეთს ჩაბარდა დღეს რაც ნიშნავს იმას რომ წინ წავიწიეთ კიდევ ერთი ნაბიჯით კეთილი და პატიოსანი მომავალ შეხვედრამდე